პროგრამა სტუდენტებისთვის სამართლის სკოლა ფსიქოლოგია იურისტებისთვის პროექტის პრეზენტაცია დღეს იუსტიციის სამინისტროში გაიმართა. მონაწილეობის მსურველებმა აპლიკაციები უნდა შეავსონ, რის შემდეგაც გასაუბრებით 20 საუკეთესო სტუდენტი შეირჩევა. პროექტში მონაწილეობის მიღება საქართველოში აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებლების იურიდიული ფაკულტეტის მესამე და მეოთხე კურსის და მაგისტრატურის სტუდენტებს შეუძლიათ. პროექტის მიზანი მომავალი იურისტებისთვის ფსიქოლოგიის ასპექტების გაცნობა და პრაქტიკული რეკომენდაციების მიცემაა. მაისი გრძელდებოდა ტრენინგი და მიიღო მონაწილეობა მხოლოდ 20-ისა და ფსიქოლოგიის გარკვეულ. ჩვენი პროექტის მიზანს წარმოადგენს იურისტებისთვის სხვადასხვა ფსიქოლოგიური საკითხების სწავლება, რაც მათ პროფესიულ საქმიანობაში გამოადგებათ. უნდა აღინიშნოს, რომ ეს საგანი უნივერსიტეტებში არ ისწავლება და შესაბამისად სტუდენტების დაინტერესება ამ პროექტის მიმართ განსაკუთრებული აღმოჩნდა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნული პროექტი სტუდენტებს დაეხმარებათ, აიმაღლონ კვალიფიკაცია. დღეს უკვე გამოცხადდება პროექტში მონაწილეობისთვის აპლიკაციების მიღება. ამის შემდეგ აპლიკაციების საფუძველზე შეირჩევიან გარკვეული სტუდენტები, რომელთაც ჩაუტარდებათ გასაუბრებები იუსტიციის სასწავლო ცენტრში. შედეგად კი შეირჩევა 20 საუკეთესო კანდიდატი.